ჩართულია მიკროფონი? რა? მოგესალმებით. ამ გადახრის გარეშე არ გამოდის ხოლმე. ერთი სტუმარი მყავს მოკლედ, აი როგორ გითხრათ, კარგი, მჭამელი სტუმარია, ჩემი მეგობარია, თქვენთვის ყველასთვის ძალიან საყვარელი, მსახიობი თეონა ლეჟავა, იგივე ლელა ბოისი. რა ხორცია? ღორის ხორცია? ანუ დამიკონკრეტე რა. ეს არის ღორის ხორცი. ნეკნი მუცლის მხარე. ოი ოი ოი. იქიდან წამოყევებული აქამდე ესე. აქედან. ულამაზესი ცხიმიანი ფენა-ფენა ხორცი. ამოვაცმევინებ შამპურზე? ვერ იზავ? კი, მე ანუ ყველაფერს ვიზამ. გინდა მექნა? აი ხო. მადლობთ. მარილი როგორ არ მომაყრევინე? ეს არის უმშვენიერესი, ულამაზესი სახლური კი არა თური ხინკალი, რომელსაც აკეთებს ქალბატონი ნინო. იმე, ჩემი უახარ. ხალხო, მე დამჭირდა იცით რამდენი დრო რო აქ მოთრეულიყო? და თან ეხა იმიტომ მოეთრა რომ YouTube გადაცემას იწყებს. გავპასტოთ შაკორო იყო. ხო, წამო გავხარ, გავპასტოთ. კაი რა დაიგინე. კი, აუცილებლად. ეს მჭლე ნაჭრებს მიჭამს რაღაცნაირად ცოტა ოდნავ მეკოიმება. ბოდიშს გიხდით. უფრო მიყვარს ჩვენ რო ვიყავით გადაღებებზე ერთად, კინო გადაღებები უფრო მიყვარს. კაი, ესეთი ამინდია ჩემო თეო და ენაცვალოთ ჩემი თავი. ჯერ ძალიან მომწონს შეფუთვა, ლამაზია. თეო. ხო, აბა მთელი ცხოვრება მარტო ხაჭაპური რო ვჭამო, მართლა გადავგორდები რა. ანუ ნახე შენ შეგიძლია თან ყველი მოძიძგნო გამოფხიკო ხოლმე ხაჭაპურს. გამოგვიწერეთ, დაგვასაბსკრაიბეთ, მიგვასაბსკრაიბეთ, მიგვალაიქეთ, მიგვაკომენტარეთ, ყველაფერი მიგვა.